მოგესალმები, ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და დღეს წარმოგიდგენთ რეაქციებს ქართულ ქოუბებზე. იმედია მოგეწონებათ. გამოიწერეთ არქივისაც არ გაქვთ გამოწერილი და წავედით, ეს არის მიმერას ქოუბები, თუ არ ვწდები, ხო, თუ მოგწონთ დამიკომენტარეთ და კიდევ გადავიღებ ასეთ ვიდეოს. ცოტა გაციებული ვარ. გასაგებია. ეს ვიდეო ვიცი. Ну, პირველთან ტანდემში არ ვიცოდი. თუ გიყვარვა გაჩერდიო. აუ რა მოხდა თავში? აი ეს რა. წვენი წვენს რაღაც ვერ ხედავ. წვენი იოხ, ნეთ. წვენი არა, აქ შაკა ხო? არა. დაახლე. გასაგები. გასაგ ჩაკაფული ვისაც გიყვარ და ლაიქით. მომეხუნდა. მომე. ეს დამტკივნეული თემაა. დამტკივნეული თემაა. გასაგებია. კურდღლევი. გასაგებია. ის როგორ ჩხუბობენ ეს ბაჭიები არიან, ხო? ოკეი. ხო, ვიდეოს ლინკი იქნება აღწერაში აუცილებლად. შესანიშნავი ტალანტი დაიკარგა კიდევ ერთი ლუდის ბაკალთან ერთად. არონი, ჩემი შეყვარებული არ არის? მე გეი ვარ. ეს სხვათა შორის ეს უბრალოდ მიხარია შენი გაცნობა. და ის რომ გეხარ ძალიან გამიხარდა. მომენტი, როდესაც ყველაზე ძალიან გეხარია, ხო? კი ბატონო, ბაზარი არა. გეი. ეს როგორი ნანახი მქონდა ადრე. ან ბავშვობაში უყურებდი მაქსერიალს თუ ხო, გაი, ესეც ვიცი. გასაგები. გასაგებია, გასაგები. არ არის პრობლემა. კაი, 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 ეხა აქ ეს არ უნდა დაგედო, ბრო. მიმერ. მან დაღარ დააგდო. $100 ფისო. ფისო. ეს მაგარს გააძრობს ახლა. მაშინ $100. $100 არა, $100. უნ გამემიანგარიში ახლა მე და 6 წუთზე მეტი არ მინდა. და ზხარტი. შემეერება თავი შეაგოცონ და ამ რაიერს დაჭეს ქვეყანა ბაზილიკ ჩარტუ შანსი არა შანსი არა როგორ ახარ ტირად ეწაო და არა ერთხელ მოწია და დარჩა აჰა პატო გაიჩიტა ბარო პატო ბარო ბარო პასკუ მოგიწყან გამძლეები ესეთებს ვერ აჰ უჩესტო ადამიანებს ვერ ვიტან. ამაზე მეტად რა განჭობთ შემოვნებას. ცეკვა. სიმღერა. აუ ესე უნდა ალაკონესო. ერთხელ. დააგვაზინე. აუ ნახე რა ხდება ბოჭი. საქციო მრა დამოგადეთ ყველას მოტაცირებს დღეს ხალხის რა პროსტო ხვენოდეთ პროსტო რა ო აი განახავ მე მეხსიერება მაქვს იცი რამ სიგზე ნაუ ნაუ გოდ პლიზ ნაუ არიყო არა ოკ ლამაზი გოკოა ძალიან. Yes. ეს თვით სხვა და სხვა. აა აი ზუსტად, ზუსტად ეს ჩანჯი და ივენ. ესეთი რბილია, კაცო, რომ კოლზე ჩაგიბრიათ მე ერთად გადავთ. ყველა მაგას ჩაშლაკ. ბაზარი არა. ეხა რო გაიქცეს ბიჭო. კორკოტა. I'm gay. მეც ის პერი ვარ. გაი. ჰოკეი. რამდენად?
Hulk. Haha, ეს კიდო ვიცი ბაზარ. ძმაკაცები მოხდებიან გემზე რა, სადაც სულ მოდელები არიან, სულ გოგოები არიან, ორნი არიან, კარჩი 1000 გოგო არის რა, 1000 მოდელი არის, მხოლოდ ორი ბიჭი არის რა და ცისფერები ვართო რა. დავაი აბა ერთი კიდე. რატომ ხართ მობილიზებულიო და მზეზობ თმებით? აი ეგ ვიდეოც ვიცი. არ ქონდა დინო პლანი რა ქვია? მაინც დიდი მადლობა. ეს უნდა არის. ეს გადას არ აგლოქს. მე არაფერი არ მეკიდე. აი. შენი ძედა მომხარ. I used to be so beautiful now look at me. TikTok გაიჩთ. ეფა ფასიანი ხდება, თუ თქვენ ძაღლი გყავდათ დახტებს, შესაძლოა 50 ლარი დაჯარიმდეთ. შეხوارა ავტომატ. კაცი შეთავარ შემიძლია. მე ვარ ფიზიკის მასწავლებელი, ქიმიის მასწავლებელი, ხატის მასწავლებელი. ყველა ფერჩიკი. მართალზანებ, მაძღარი ბავში კარუსელზე რო დაძებ, რწყებით მოკვდება და მართალი ბავშვისთვის გაუკეთებიათ კარუსელები. იმიტომ ადრიანე რამდენი ძგიდა. პატრონი მას არ ახავდა. აბა შეშ ხომარა მართალია ბიჭო ავარია მოგვივიდა მე მაქვს პეტი მოტეხილი ნაირას და კეთილი შერყევა ელენე ეს ვიცი შადეხილი და ელენ თამოუღე კივიკოსაც ფეხი მოხდა თე დაუტირო კარო მაგალის დედაცო გაიცავი ჩემო ისრაელი Ezra. Sandelia. Shakaria. Nochte, otis. Azaria. Айзе ხედავთ ყველას, ვისაც ეს რაღაც დებილობა თევზი გახატიათ სახეს. შენ ხარ ბიძია ყლე. კავზინო. მე ჩამორჩი ჩემო ცოდა. თქვენი სახელი? მე ლაურა. რაულა ლაურა ხომარ წაგვე არა უნდა ვისი ვინაა შევეცი მე ფატო ბო ეგ კაცი უნდა მოიტყნა რატომა და იმით ვარა დამთავრდა იქ ყველაფერი დამთავრდა სო იმერა დახლი და უხურეს და რაღაც ბეძინა სტრაიქი არ დამატა შინაგანად იყოს ბოროტ და ბოქმიცავს. ო, ფიდინა! ბაზარი. შეჩერდით! შეჩერდით გერაფა. ტრაქში თითი შეყოფა. არა. ნიშა მაგარია. ეს მაგარი იყო. ჯეტეა. კი, შეიძლება. სიგარეტები სოფელმა გაიგო, ზაქ სიგარეტი დაინახო. ხაჩი ხო გაგიზდა, გაგიზდა. ეგ მაკლი ახლა კიდე. აუ, დიდი ამბავი ვმიზეზობ. შენ ახლა მიზეზობას და ბოზობას ნუ ურევერ პლანეტში. ორსულად იყო? გასაგები. დაკატომ ხათ მობილიზე. მზაზოთვები. ეს ხო ნახეთ. მზაზოთვები. ხურის და აი ეგარ. არა, ღმერთო, კაჩი, არა. არა, ღმერთო. აი მე. მე მას ვაჩუქე ვარდები და მან გადააგდო ის ვარდები და ხვდები რო ვერ მოგიწოდე საგავები. შეიძლება
გაცნობს ხავს მიმართულა გუჩის დავიდო ზოგზონიაში რომ უარესაც ხავს მაგრამ ვნახოთ ფაქტები თუ რამე გამეგოს ბოზეშვილი ვიკო მე დავკარგული ხავ Twin. Я просто был А дзюба как головой. Ара. Ты сайда хвизи сизармовиш ха. Барига хипи 80 доллар сихти да клецвар да дедис моделис. Ту гавида. Мне цоцхали сахши ар цава. Тунис да дамовтхали. Андели хайе чопалони. Эс эсен магар саста. Спалето мулето ни вайчу гичи мурайта. Шало дун мулайта. Ойна се магар. Аура магария. მე ძალიან მოგწონს, ვისაც ყველაზე მაგარი. შენ მოგწონს? მომეწონა რა, რა შემოიტანენ საქართველოსში და რაც უფრო კარგს გააკეთებენ, ხალა. რაც ცუც გააკეთებენ, აი. აი ეს რისი ლოგოა. BMW არის უებია და BMW არის ეს. მოკლედ მეგობრებო, ვისაც მოგეწონა თაუცლებლად და ლაიქეთ და გამოიწვიეთ ჩემი არხი, კვლავ შემოგთავაზობთ ხოლმე მსგავს ვიდეოებს თუ გაიჩითა. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.